ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ევროპის ჩემპიონები მკლავჭიჩი, ჩვენი ნაკრების წევრები მივესალმოთ მათ. ჩვენივრად კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ. მადლობა. უბრალოდ მე მინდა რომ ჩვენ ამაყურებელმა უფრო კარგად გაიცნოს ეს ადამიანები, ვინც ასე ვთქვა ჩვენი ქვეყანა ასახელა. თქვენ რო გაიცნოთ ჩვენს მაყურებელს, ლევანი ხო? ლევან საგინაშვილი. კი ბატონო, კაში ამ ადამიანს. მე ორი სახელი ვქვია თქვენ რომელი გაინტერესებთ. ორი ქვია? კი. სპორტული და საბუთია. საბუთში რა? საბუთში ვილენი. ვილენი და სპორტული? სპორტში ჩქინი დაფხოთი. შესანიშნავია კიდევ ერთხელ გილოცავთ სოფლიოს ჩემპიონებიც ხართ გუნდურ ესე ვთქვა ჩეჯებში როგორც ვიცი და ახლა გახდით ევროპის ჩემპიონები ხო ძალიან მაგარი კიდევ ერთხელ მოკლედ ახლა სანამ დავიწყებთ გადაცემას თავიდანვე ფიცი მინდა რომ დადოთ რომ რა ხუმრობაც არ უნდა ვთქვა რომ ხე არ შემეხებით რა თუ რამე არ მოგეწონებათ გაიცანით გელა აი გელა ზედმეტსახეს ლევან ჰალკს გეძახიან როგორც ვიცი ხო? კი. ო შესანიშნავია და ახლა რა მაინტერესებს ქვეყანა გაფინანსებს თუ მარველი? სხვადასხვა ღონისძიებებს ალბათ ქვეყანა. ჯერჯერობით ქვეყანა. ჯერჯერობით ქვეყანა. ესე მოლაპარაკები მაქვს. მარველთანაც მოლაპარაკები არის. შენ ისეთ ზედმეტსახელი გაქვს ვინ გაფინანსებს? ან ქვეყანა მარველი ფედერაცია. ფედერაცია რა თქმა უნდა შენს ხო? შენი არია. ხელის გადაწევა უფრო გეხერხებათ ეხა თუ სესხების. მაგრამ არც ერთი არ გაგიჭირდებათ პრინციპში თქვენ ხო? კი ბატონო. ხშირად იღებთ ხოლმე ხო მონაწილეობა სხვადასხვა ტურნირებში საქართველოს სახელით ხო? რა არის ეგეთ რა? წელიწადში ნუ მე პირადად სამ შეჯიბზე გამომდიოდი. ეს წელიწადში პირადად სამ ოთხ შეჯიბზე ხო? ხდება ხოლმე ხო იქ რაღაც ეხა ამბები ისეთი, რაზეც შეჯიბზე არა ესე ქუჩაშია. ქუჩაში? რა მოხდა რა? რაც ეხა მანქანით ხომ მოძრაობდა. შეიძლება თარი ხომ ხო ესე სიტუაცია, რომ დაგისინიალებენ და უსიგნალებენ. კი ხო რა. აგრესიულად და შენს მიმართაც კაცო? კი. მარჩანდე თქვა კარგად. ამდენი თავი აქვს. მერე? ნუ რაღაც ეგეთი რაღაც მოხდა და ნუ სიგნალები და გადმოვიდა ორი დაახლოებით შენტანის მიჭები. მაშინ გაგიჭirdებოდა. გადავედი მე და რაღაც ესეთი სიტუაცია იყო რომ გამარჯობა. აღარ აინტერესებს. ერთხელ კიდე ნუ ესეთი ისტორია მაქვს რაც რა თქმა უნდა გავიდეს ჩვენი მშობლებისთვის ხო ყოველთვის პატარები ვართ ახლა რა თქმა უნდა გავიზარდეთ. ესეთი ისტორია მაქვს რომ და ჩემი წავიყვანე ბაზარში. ხო. ნუ მანქანაში ველოდებოდი და ნუ გადაწყვიტა რომ საზამთროსაც ვიყიდიო რა. ხო. ნუ დამირეკა რომ ყიდულობო და გამყიდველმა შეთავაზა რომ წაგაღიმინებთო ხალბატონო რა. ხო და არა უშავსო იყოსო ბავშვი მომავ და წაიღო. ხოდა მოვდივარ ახლა მე ავიღე საზამთრო დიდი საზამთრო და ეს კაცი მიყურებს ესე გაშეშებული და ხალბატონო ეს არის ბავშვი ვილენ ხელის გადაწევაში შეგეჯიბრები ახლა ხელის გადაწევაში უბრალოდ ერთ ვერ შეგეჯიბრები ანუ ვერ გადაგიწევდა ხმაში შეგეჯიბრები ხელს მო გადამიწევდრე ხმაში შემეჯიბრები ხმაში ხო ანუ ეს ყვილიში ანუ იმერულ ბათლს გთავაზო კი ბატონო კი ბატონო ახლა იმერულ ნეგრული ბათლი მხოლოდ პოსტივი ნაით შოუს ეთერში. დიდი გო. და ჩობი ბიჭო, ერი პარია თაში მე იყვანე, ბიჭო, თავი და ფერიქსები, ბიჭო! დაია, ბიჭო, ხუჭაში მინან გაძიდა, ბიჭო! ფერიქსები, ბიჭო, ჩემი. დაია, ბიჭო, არ უსწავლებია, კაგი, შენ ბიჭო რა პერა, ბიჭო! დაია, ბიჭო, დაია, სიმო! ბიჭო, ეს ერთი ის, ბიჭო, რა შეიძლება შეგეძლო? ადამიანი
როგორ ახერხებ ამ ყველაფერს? მეგრულ აჯიკას ჭამდა მწარდები თუ რას აკეთებ? რანაირად? კი? ბოროტი ხმები ამბობენ რომ ესე იგი სპორტსმენებს რომლებიც ძირითადად ფიზიკურ ძალაზე ვარჯიშობენ არ გამოირჩევიან ხოლმე ინტელექტუალური შესაძლებლობებით და მე მინდა ეხლა დავამსხლო ეს მითი. ხო, ხო დამეხმარები თამაში. კარგი, დავიწყოთ. მე მაქვს აქ ესე ვთქვა კროსვორდი. დავიწყოთ სამედიცინო სფეროთ. სამედიცინო სფერო. ყველაზე მასიური კუნთი ხელზე რომელიც იწება ბეჭის ზვლიდან და დამაგრებულია სხივის ზვლის ბორცვზე. ბიცეპს. ო, ოჩო ბიცეპსი. ნასტრაფია. შე. სი, ახე მეგული აჯიკა რა შვება სწრაფად. აბა, დაგასტარი ზიო. შეკითხვა. შეკითხვა კინემატოგრაფიიდან. ესე იგი, ლეგენდის მიხედვით რა გადაექცა ბრუსლის კუნთად? გული. გული. იბატონო, გული. ოჩო, აჰა. აი, გასაჩი. სორია, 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 პასუხი სორია. შეკითხვა ისტორიიდან. რა გვარი იყო თამარ მეფის ამირ სპასალარი ზაქარია? ხარგძელი? ხარგძელი. სახელი არ მაქვს მე ისეთი. სორია. ხარგძელი. ლიტერატურიდან. რომელი ნაწარმოები დაწერა კონსტანტინე გამსახურდია 1938-39 წლებში? დიდოსტატის მარჯვენა. კი ბატონო, მართალია. დიდოს ის მარ ჯვე ესეც ჩაეტია სორია. შეკითხვა პოლიტიკიდან. ხო, რომელი პარტია უმრავლესობით მოსული პარლამენტში? მემარჯვენეები. მემარჯვენეები, მემარჯვენეები არეტევ. მამე ჩავტევიათ. ჩავტევ. არეტევაო. მოგლე თუ ვინმეს პარლამენტში გინდათ მოხვედრა და ვერ ხვდებით ეს კაცი ჩატევს ყველას. პრობლემა არ არის როგორც მე თქვა და მეგობრო თქვენი დახმარება მჭირდება ახლა ორიგინალურად მინდა დავამთავრო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ხო და დამეხმარებით? კი ხო? არა პრობლემა. თქვენ მეგობრებსაც რომ თხოვოთ რომ დაგეხმარო ხო შეიძლება. ძალიან კარგი. ეს იყო პოზიტივი შოუ მაესტროზე გიორგი გაბუნიასთან ერთად. მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე, თუმცა არ ვიცი რა იქნება, იმიტომ რომ მომიტაცეს მგონი მეგობრებო. კარგად ვზანდებოდეთ, იმედია შევხვდებით.